아니야, 막 자기 시간 아니나 뭐 가서 스펙이면 안 돼. 빨리. გაგეძლია წარწერის დანახვა კასრზე თუ რა სახის ნიტიერება არის? ნიტიერება გამოკვლელია, მე ვაკვირდი. მეტინ მეტალ ქლორიდი. ოქოზმა აქვს. ჩვენ კარგი, ორჩა. Так вот, да. Сейчас плаг your leak. Если там где-то ещё один болт. Замодом, замодом. სამხედრო მხარდაჭერას იმისათვისაც რომ მოქცეს სამხედრო ძალების ზოისმარიანობის ახლა სამხედრო ასეულიტიკურ მნიშვნელოვანი დანაყოფია თავდაცვის ძალებისათვის. Big voices in America. Thank you so much. Thank you so much. ზოისმარიანობის პარტნიორ ევროპის. მემსახურების საქართველოს. მემსახურების საქართველოს. მემსახურების საქართველოს. მემსახურების საქართველოს. რადიაციულ ქიმიურ და ბიოლოგიური დაცვის ასეულმა 13-17 მაისის განმავლობაში გაიარა კურსი ამერიკელი ინსტრუქტორების ხელმძღვანელობით, რა დროსაც შესწავლილი იქნა ქიმიურ მომწავლულ ნივთიერებებთან მუშაობის წესები, უსაფრთხოების დაცვის წესები და ქიმიური საბრძოლო ნივთიერებით დაბინძურებული სამხედრო მოსამსახურეებისა და ტექნიკის გასუფთავების წესები. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ამ კურსის უაღრესად დიდი როლი ჩვენი ქვედანაყოფის განვითარებაში, ვინაიდან და რადგანაც ეს ყველაფერი საერთო ჯამში აამაღლებს არსებულ მდგომარეობას და გააღრმავებს ქვედანაყოფის ბრძოლის უნარიანობას. მინდა რომ დიდი მადლობა ვუთხრა ამერიკულ მხარეს წარმოდგენილ ინსტრუქტორებს გაწეული სამსახურისათვის. დღევანდელი დღე საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებული შესანიშნავი თანამშრომლობის კიდევ ერთი ნათელი დემონსტრირება. ყოველდღე ქართველი და ამერიკელი სამხედროები ერთმანეთის მხარდამხარ არიან საქართველოშიც, ავღანეთშიც, ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. მასობრივი განადგურების, იარაღის ან კატასტროფების დროს სამხედრო ინჟინრებს დიდი როლი ეკისრებათ. შესაბამისად, მსგავს სწავლებას მათთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს სწავლება ქართველი სამხედროების სიძლიერისა და პროფესიონალიზმის კიდევ ერთი შესანიშნავი მაგალითია. ამერიკასთან პარტნიორობით მათის უნარჩვევები განავითარეს, რაც სამხედრო ინჟინრებს საჭიროების შემთხვევაში მოქალაქეების დაცვისთვის გამოადგებათ. დიდ მადლობას გიხდით შესანიშნავი მასპინძლობისა და იმ პარტნიორობისთვის, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოსთან გააჩნია. ძალა ერთობაშია.